ზდაროვო, მე მქვია გიორგი და მე დღეს ვთამაშობ Minecraft-ს. როგორც გითხარით, მე ახლა მეექვსე სერიიდან ვიწყებ უკვე დიდი სახლის აშენებას. და 10 სერიის მერე ვიდეოებს ვწყვეტ. აი ეს წინა სერიაზე რო გავაკეთეთ, ის არის ჯერ კიდევ არ ამოსულა არაფერი. Time set და მოდი შევუდგეთ ჩვენი სახლის აშენებას. მოდი დავიწყოთ. აქ ეს პატარა რაღაც ავაშენე, რომ შემდეგ დიდი ვიდეო არ გამოსულიყო და დიდი ხანი არ დაჭირებულიყო და ამიტომ ეხლა დავიწყებ. აუ, ეს თუ გაგრძელდა ძალიან დიდი ხანი მომდევდა, ამიტომ მოდი დავიწყოთ ეხლა ჩვენ ესე აშენება და აი ეს მგონი დროა game mode ავგებოთ, game mode 1. აუ, game mode 1. აი აქ ჩვენ დაგვჭირდება ეხლა კიბე. მგონი ამ ვიდეოების გადაღებაზე მე არ ვიჩქარებ, იმიტომ რომ 10 სერი, 4 სერია დარჩა ჯერ კიდე ამის დამთავრებამდე და ამიტომ არ ვიჩქარებ. და მოდი ყველაფერს გავაკეთებ game mode-ით. თორე ისე ჩვენ კაი ხანს და ძალიან დიდი ხანს ვმომდევით ამ სახლის გაკეთებას და ამიტომ game mode-ით გავაკეთებთ მოდი ყველაფერი. და რა ვიღადავთ რა რა. მოდი გავაკეთოთ სახლი. 20 სართულიანი თუ არ კი არა და 4 სართულიანი სახლი. აუ, ხელი დამღალა უკვე. და მე წარმოგიდგენიათ ამ სახლის გაკეთებას რო დავიწყებ ბოლომდე რა დღეში მექნება ხელები. ალბათ წერასაც ვეღარ შევძლებ. მაგრამ არ დავნებდები, იმიტომ რომ რა, ჩვენ Minecraft-ის ვიდეოს ვიღებ. Minecraft-ის ვიდეოს დამთავრებისთანავე დავიწყებ The Forest-ის ვიდეოს გადაღებას. The Forest-ის გადავიღებ შეიძლება ორი ან ერთი, ორი ან სამი ვიდეო, იმიტომ რომ The Forest-ი ისეთი თამაში არის, რომ არ მაგძელებიებს რა, ერთ ვიდეოს რომ გადაიღებ და ააშენებ სახლს ან რაიმე სხვა რამეს ააშენებ, იმ ადგილიდან აღარ გაგრძელებიებს რა, სულ სხვა ადგილიდან გაგრძელებიებს და ამიტომ ერთ-ერთი ვიდეო უნდა გადავიღო რა, ბევრს ვერ გადავიღებ. შემდეგ გადავიღებ The Stomping Land თუ Stomping Land, ასე ქვია რაღაცა თამაშს, ზუსტად სახელი არ მახსოვს და რა ვიცი. შემდეგ შეიძლება გადავიღო Far Cry, Far Cry რომელი მაქვს? აუ, მეც დამავიწყდა რომელი მქონდა Far Cry. თუ არ ვცდები, ხო, Far Cry 3-ის ვიდეოს გადავიღებ. Far Cry 3. ძალიან კარგ ვიდეოებს გადავიღებ. რა ვიცი, თქვენც მიყურეთ, მეც რაღაცეებს ვისწავლი, თქვენც ბევრ რამეს ისწავლით ჩემთან ერთად. ვითამაშოთ, გავერთოთ და რა ვიცი. ეხლა მთავარია სახლი ავაშენოთ. კიდევ გადავიღებ თამაშს, ასე ქვია 7 Days to Die. აი ამ ვიდეოს გადავიღებ შემდეგ. 7 Days to Die, ვერსია, მე მგონი ვერსია ერთი, არა, 1.02-ია მე მგონი, თუ რაღაცა ესეთი ვერსიაა, ზუსტად არ მახსოვს და მე გადავიღებ. კიდევ ძალიან ბევრი თამაში მაქვს, აღარ მახსოვს უკვე იმდენი მაქვს, არ მახსოვს, მაგრამ თითქმის ყველა ინტერნეტიდან გადმოწერილია. თითქმის რა, ინტერნეტიდან გადმოწერილია ყველა თამაში. აი ესე. Subway-ც მაქვს კომპიუტერში, მაგრამ Subway ცოტა ლენჩო თამაშია და მაგის ვიდეოს არ გადავიღებ. აი აქ დარჩა ფანჯარა, აი ესე და აი ესე. აუ, აქ კიდე ფანჯარა გასაკეთებელი. რა უშავს, მაინც არ დავნებდები. გავაკეთებ სხვადასხვა ბევრი ვიდეო რა არ გამახსენდა. მაინც არ დავნებდები და მე გავაკეთებ ამას. მე გადავცურავ ზღვას. ისე რა მომღერება, მე რო ამას გავაკეთებ. ალბათ 10 ვიდეო კი არა, მეტი დამჭირდება. მე გადავცურავ ზღვას, მეტი არა ჩემ მდერი. მე რო ზღვას გადავცურავ, ვირი ხეზეო. ხეზე, თან ხეზე კი არა. რაღაცა სასწავლო ანზეო. ნუ მაგრამ ცურვა ვიცი, მაგრამ ზღვა მაინც იმხელა რას გადავცურავ. ტექსტური პაკი, ხო, როგორც გითხარით, უყურეთ ტექსტური პაკის ვიდეოს, ჩააგდეთ, წინასწარ გეუბნებით, რომ ძალიან მოგეწონებათ. და რა ვიცი. მოდი ახლა ჩვენ გავაგრძელოთ ამ სახლის აშენება. დიდი დრო არ დარჩა, უკვე 6 წუთი გავიდა, 4 წუთი დარჩა. ახლა დრო ეს ჩვენ გადავხუროთ. აი ესე, აი ამას იმიტომ ავხურავ, რომ უნდა გავაკეთო. აქ გავაკეთებ მე კიბეს. მოდი აი ეს აქ გავაკეთოთ, სინათლე რო გქონდეს და შემდეგ ზომბი რო არ გაჩნდეს შიგნით და 10 სერიამდე თუ მოვასწარით, კაი. თან კაი. მაგარი კაი. კიდევ რა თამაშები მქონდა, ზუსტად აღარ მახსოვს. აუ, ხო, ყველაზე კარგი თამაში რაც მაქვს არის The Forest-ი და Stomping Land-ი. Stomping Land-ი ოღონდ ცოტა შტერული ვერსია მაქვს, მაგრამ არა უშავს. Mortal Kombat-ის ვიდეო, Mortal Kombat-იც მაქვს, მაგრამ როგორც გითხარით, თამაში არ ჩანს, მარტო კომპიუტერის ეკრანი ჩანს და რა ვიცი, არ იღებს მაგის Mortal Kombat-ის ვიდეოს არ იღებს და რატო არ ვიცი. 3 წუთი დარჩა, ჯობს მალე ავაშენოთ, მეორე სართული მაინც მოვასწორთ იქნებ. აი ესე. აი ესე. და მოდი მე აქ ბარემ გასწავლით თუ როგორ გამოვიყენოთ ძვალი. თუ თქვენ არ იცით ძვლის გამოყენება, მე გასწავლით. თუ არ არის საშველი, გამოიძახე მაშველი, თუ როგორ არის ეს აღარ მახსოვს. ძვალი, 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 ჩვენი ძვალი. აუ, ძვალი, სადა ხარ? ძვალი, ძვალი, მოდი ძვალი. აუ, ამ ძვალის ნახვაში გავიდა უკვე თამაში. აა, ეგ რა ყოფილა? ილამი ვარ, ჩემი კაი ვიყო. აუ, ეს აქ არ იდება. ამიტომ გადაგდება მოგვიწევს. ჯობია ჩვენ სხვა ძვალი ავიღოთ. როდესაც ძვალს გადაამუშავებთ, აი ესეთი რაღაცა იმაშობა, ძვლის ფხვნილი. ამ ძვლის ფხვნილი მაუსის მარჯვენა კნოპკას დააჭერთ და აი ესენიც კარტოფილებიც იზრდება, როგორც ხედავთ. აქ ესენი ყველაფერი გავზარდოთ, აი ესე და შემდეგ სახლის აშენებასაც შევუდგეთ. აქ გაიზარდა, ეხლა სტაფილოების ჯერი მოვიდა. აი ესე, აი ესე. აუ, ერთდროულად ორ საქმეს ვაკეთებ. ცოტა ძნელია, მაგრამ არა უშავს. ეხლა კი ჭვავის პურის დრო დადგა. ჭვავის, ხო, ჭვავის პურის დროც დადგა. ჩემი მოგონილის. აი ესე. ეხლა ვიდეოც დამთავრდება და აი ეს გაკეთებულია ყველაფერი. აი ჩვენი მოსავალი. დღეისთვის სულ ეს იყო, მე ამით გემშვიდობებით. მიყურეთ, მე კიდევ გადავიღებ ამ სახლის აშენების ვიდეოს, კიდევ სხვა თამაშების და რა ვიცი. მეშვიდე ნაწილში იქნებ ერთი ორი სართული მაინც დავამატო, მოვასწრო, თორე საერთოდ ვერ ავაშენე ვერაფერი.. აი ვიდეოც დამთავრდა.